ფოტოკონკურსის გამარჯვებულები დააჯილდოვა KSB ბანკმა. კონკურსი ბანკისა და სტუდენტთა მსოფლიო ორგანიზაციის ერთობლივი ინიციატივით გაიმართა. მონაწილეებს ნამუშევარი სტუდენტური ცხოვრების თემაზე უნდა შეექმნათ. გამარჯვებულად გამოცხადდებოდა ის ნამუშევარი, რომელიც ერთი თვის განმავლობაში სოციალურ ქსელში ყველაზე მეტ მოწონებას დაემსახურებდა. გამარჯვებული თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტი თორნიკე შაკაშვილი გახდა. პროექტი ჩვენ დავგეგმეთ იმისთვის, რომ გამოგვევლინა ნიჭიერი მოყვარული ფოტოგრაფები სტუდენტებში და ნიჭის ხელშეწყობისთვის და განვითარებისთვის და წახალისებისთვის ჩვენ მივმართეთ KSB Banks, რომელმაც დააწესა ისეთი კარგი საჩუქარი. ფოტოკონკურსის მიზანი იყო, რომ ერთი ფოტოს მეშვეობით ასახულიყო სტუდენტური ცხოვრება. შესაბამისად, ერთ თვის განმავლობაში მოწონებების მიხედვით და ჟიურის არჩევანის შედეგად გამოვლინდა გამარჯვებული შოთა ცაკაშვილი, რომელსაც ბანკი გადასცემს iPhone 5. საკანონო ფოტოებს საერთოდ არ ვიდამდი, მოყარულის დონეზეც არ ვიყავ, უბრალოდ ამ კონკურსისთვის გადავიდა ეს ფოტო და საკმაოდ კარგი და ხარისხიანი და რაც თავარი იდეურად დატვირთული ფოტო გამომივიდა.